ვფიქრობდი დღეიდან აღარ დავლევთ, მაგრამ ისეთი სტუმრები მოვიდნენ, არ გამოვა მე მგონი ეგ საქმე. გთხოვთ, მივესალმოთ ანსამბლი განთიადი! დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დასხედით მოკალაცდით თავი ისე იგრძენით, როგორც საკუთარ სტუდიაში. დავლიოთ, ჩავატყათ. ნუ, ცოტა მოვითმინოთ ეგ ამბავი, როგორ მომენატრეთ, როგორ ხენგენაც. ო, მიკო, როგორ გალამაზებულ ხარ, ბიჭო, გამაღლებულ ხარ, დამშვენებულ ხარ. შენ გენაცვალე. ხო, თინათინ გაიცანი, ეს ჩვენი წილკანაა, წილკან გაიცანი, ეს ჩვენი თინათინია, ბენდის ახალი წევრი. მიყვარხართ ყველა, დათო ბიჭები, ყველას გენაცვალეთ. აბა, როგორ მოგეწონა ჩვენი ბენდის ახალი წევრი? ძალიან ლამაზი გოგო, ძალიან ლამაზი, მაგრამ ეხლა მე რომ მიყურე, მეს უმედოლე და მე კლარნეტე და ის კი არ ვიყავი. ერთ დროს მეც აქ ვმუშაობდი და. მაგრამ მერე გარემოებები შეიცვალა და წავედი რა, ჩემ გზაზე. ეხლა რა არის, იცი, შენი მეტსახელით გასაგებია საიდანაც ხარ, მაგრამ აი შენი ანსამბლის წევრები საიდან არიან, შეიძლება გვითხრა? სახლებიდან არიან, კი, კი, როგორ. მირიან მირუაშვილი. კი ბატონო. თბილისელი კაცი, კარგი კაცი, კარგი ინსტრუმენტს, კლარნეტს უკრავს, დუდუკს უკრავს. რაული ფარსადანაშვილი, მომღერალი, გუჯა თაყნიაშვილი და ოთიკო თაყნიაშვილი. მამაშვილი არიან და მე კიდე ჩვენი საიდან არიან თქვენ, მაინტერესებს? კაზრეთიდან არიან. აჰა, ეგრე რა. ეს არის ტაბახმელიდან, ეს კიდე ხვახვრელიდან. ხვახვრელიდან გამოიყვანე. რა თბილისიდან იყო და. ვაფშე მანგლისიდან ვარ, მაგრამ. ო, მთავარია ხო უკრავენ არა კაცო, რა მნიშვნელობა აქვს საიდან არიან? აა, კარგი იყო. აი, ძალიან მომწონს. მოიცა, მოიცა. ასე კარგად რო იცნობთ ერთმანეთს რა. გიორგი ანდრიაშვილი. აა, ოი, აბა წილკანა ვარო. ნუ ახლა ხანდახან წილკანასაც მეძახიან ხოლმე. ისე შენ კაი კაცო, აქ რომ მოგვიყვანე ეს ამოდენა ხალხი, ამოსულიყავი ჩვენთან და გაგვეკეთებინა იქ კაი ჩაწერა. რო გვაწვალე. ო, ისე არც ეგ არ არის ცუდი იდეა და იქნება. სამომავლოდ გაითვალისწინებ. კი ბატონო, კი ბატონო, აღარ მომივა ძალიან კარგი იქნება. შეცდომა. ეს განთიადი რომ დაარქვით, შეიკრიბეთ ერთად და ქეიფისას თავზე დაგათენდათ და იმიტომ თუ რამე სხვა მიზეზი იყო? კარგი, ეხლა განთიადი დავარქვით რა, განთიადი რა, ჯერ ერთი კარგი სახელი არის, მერე კიდე სახესა და ფორტეს აღარ ჯობია ძმაო. ეხლა ო, ეხლა რა განთიადი რა. არაფერი მეთქმის. მე ისე შეგეკითხე, უწყინარი კითხვა იყო სრულიად და ხუმრობა, მაგრამ არა უშავს, კარგი ბატონო. თან ჩამოდიო მეუბნება. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო. აი ეხლა ახალი შექმნილია თქვენი ანსამბლი და აი ეხლა პირდაპირ რომ მითხრა, პატიოსნად. აი უკვე უყარხართ ხალხს და ყავთ უკვე თაყვანისმცემლები. შენ კაი კაცო უყართ რომელია ხალხი ძალით ქორწინება, ძალად მოყავს ცოლები რომ ჩვენ დავუკრათ ქორწილში ძმაო. გეუნები, საერთოდ არ უნდა ზოგს გატყუებო, მაგრამ მისდევს რომ წილკანა მოვიდეს და დაუკრას იქ. დაახლოებით კი ვიცი პასუხი, მაგრამ მაინც გადავამოწმებ. აი ვინ აგვიანებს ხოლმე რეპეტიციებზე? წილკანა. სხვათა შორის ეგ თემა უკვე მოგვარდა. რა წილკანა? როგორ აღარ აგვიანებ დავიჯერო? სახლში დანიშნა რეპეტიციები და რაღაც დააგვიანა. ვერ ვაკითხავთ სახლში. მეტი რა გზა გაქვთ? კი, კარგი გამოსავალი კი მიგიგნიათ ისე ყოჩაღ. აბა რა. ისე ბარემ აქვე პატიოსნად მიპასუხეთ, რეპეტიციებისთვის უფრო ხშირად იკრიბებით თუ საქეიფოდ? ყველა რეპეტიცია ქეიფი არ არის, ბოლოს მაინც ქეიფით ამთავრდება რა. ხო იცი ჩვენი ამბავია რა. ხო, მსმენია რომ ესეთ რაღაცა ხდება. მთავარი რეპეტიცია არ დაგვავიწყდეს რა, რა დონეზე მივირთმევთ სასმელს მაგასაც. კი ბატონო, კი ბატონო და დოლით გაგიცნო ფართო საზოგადოებამ, ხო? ხო ხო და ესეთ რამე რო გავაკეთოთ, აი საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლების დოლზე შესრულების მანერა თუ შეგიძლია გააკეთო. მე? შენ, აბა. მაშინ მომზადებული მაქვს შენთვის დოლი, ჩემო წილკან. აი. აი რა ჟღერადობა აქვს? აგენაცვალე. კარგი, ვნახოთ აბა, ხო არ დამავიწყდა. არა მგონია დაგვიწყდა. დაიხსნეს ყველაფერი, მომეცით ოქროულობა თუ შეიძლება. გამდიდრებულ ვარ. არა, კაი. მომის, აბა პირველი ვი გავაკეთე. პირველი, აი გურულით დავიწყოთ. გურული? გურულით, კი ბატონო. გადასარევია. მაშინ კონტრასტულად რაჭველებზე გადავიდეთ. ისევ მთიულური? რას გაგიხარდება? კაი. აი. გადასარევია. ბოლოს დამთავრებას რო გავალ მერე დავამთავრებ. კი ბატონო, მაშინ ეხლა უფრო დავავიწროვოთ და მარტო კუთხეები კი არა, ქალაქსაც მივაწვეთ, აი ქუთაისელი როგორ უკრავს. ქუთაისი, კაროჩე ჩავიკუზები. შენ რამე ხო არ გინდა ისეთი? გადასარევია, გადასარევი. ეხლა ისევ გავაფართოვოთ არეალი და ქართლელი როგორ უკრავს? ქართლელი? გადასარევი კი იყო, მაგრამ რაღაც ახლა ხუმრობა და ის რაღაცა ვერ უკრავთ ქართლელები, კაცო, რა ხუმრობა ეს ხო არ მეტი ხო, იქ არ ქართლელებზე არ ხუმრობს. არა, ძალიან კარგი იყო მართლა. რა თქმა უნდა, მადლობა მინდა ეხლა. ღორის დაყოლაზე გამოვდგები. აბა გადმოუშვი, გადმოუშვი. კარგი. იყო ერთი შენ დავკეტ წირკანა როგორ უკრავს, გააჯამე აბა. წირკანა. აი თავი გაიფინე. ბრავო. რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის, მაგრამ აქედან ეხლა სიმღერის და დაკვრის გარეშე რომ გაგიშვათ, ნამდვილად გვეწყინება ჩვენს და საზოგადოებასაც ნამდვილად ეწყინება. მაისი არა, ალიონი არამედ განთიადი!.